სასჯელაღსრულების მოკვლევის შედეგებს უნდობლობას უცხადებს მერაბიშვილის ადვოკატი ოთარკახიძის თქმით ხელისუფლება პროცესს სპეციალურად აჭიანურებდა, რაც იმას ადასტურებს, რომ ყოფილი პრემიერი სასჯელაღსრულების დაწესებულებიდან ნამდვილად გაიყვანეს. კახიძის თქმით, მან გამოითხოვა ვიდეო მასალები, თუმცა სასჯელაღსრულების სამინისტრომ მას პირები არ მიაწოდა. უმცესობის წარმომადგენელი მიხელ მაჭავარიანი კი აცხადებს, რომ სათვალთვალო კამერები ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდში დამონტაჟდა და მისი განმარტებით ინფორმაცია მინიმუმ ერთი თვის განმავლობაში ინახება. ბაჭავარიანი ხელისუფლებას დანაშაულისა და ყოფილი მთავარი პროკურორის ოთარ ფარცხალაძის ბრალეულობის დაფარვაში ადანაშაულებს. სასჯელაღსრულების სამინისტრომ კი მერაბიშვილის მოთხოვნასთან დაკავშირებით სპეციალური განცხადება გაავრცელა. უწყების ინფორმაციით შემოწმების შედეგად დადგინდა, რომ მერაბიშვილის ახსნა განმარტებაში მოყვანილი ფაქტი, ეგრეთ წოდებული მატროსოვის ციხიდან გაყვანის თაობაზე, არ დასტურდება. თვეზე მეტია გამოძიება არ დაიწყეს. ინფორმაცია დანაშაულის შესახებ მათ ჰქონდათ და დაიწყეს რაღაც გაურკვეველი სამსახურებრივი შემოწმება. ჯერ მოკვლევას ეძახდნენ, შემდეგ ხა სამსახურებრივი შემოწმება. ეს არის აბსოლუტურად არაადეკვატური ნაბიჯი ხელისუფლების მხრიდან. მე იმედი მაქვს, რომ ეხა ეჭვიც არავის ეპარება, რომ მერაბიშვილი ნამდვილად გაიყვანეს და მასზე ნამდვილად განხორციელდა ზეწოლა. ჩვენ ამ მასალებს აუცილებლად გამოვითხოვთ, თუმცა ის, რომ 24 საათში ეს ყველაფერი იშლება თურმე, ნუ ეხა რაც იშლება და რაც წაშალეს, ამას ჩვენ ვერც გამოვითხოვთ, ამის გამოთხოვას აზრი არა აქვს. ერთი გამოთხოვილი გვაქვს და არ მოგვაწოდეს. კამერები როცა დამონტაჟდა მაშინ ის ჩვენი წარმომადგენლები იყვნენ ხელისუფლებაში, ჩვენ ზუსტად ვიცით, რომ ერთი თვის განმავლობაში მინიმუმ ეს კამერებზე ინფორმაცია არსებობს. ეს არის ფაქტიურად დანაშაულის დაფარვა, კრიმინალ ფარცხალაძეზე ხელის დაფარება და ამ მთავრობის მიერ პოლიტიკური პასუხისგებლობის აღება. მათ იფიქრეს სამი კვირა რა გაეკეთებიათ და საბოლოოდ ეს გადაწყვეტილება მიიღეს და ჩვენთვის ეს დასკვნა, აი ეხლა 14 იანვარს გამოცემული, ფაქტიურად ადასტურებს, რომ ეს